კიდევ ერთხელ დილა შვიდობისა, როგორც ხედავთ უკვე სტუმრებთან ერთად ვარ, დილა შვიდობისა, როგორ ხართ? ცოტა უჩვეულოდ, იმიტომ რომ მე ამ დროს ძირითადად არ ვდგები ხოლმე, მაგრამ მაესტროს და თქვენ გამო ავდექი და მე ვისწავალ უკვე ვარჯი. ვარჯიშზე, ამ რაღაც სპორტულში მდგომარეობ ფორმაში ხართ? დიდებით ხო, იმიტომ რომ ერთ საათში მეწყება ვარჯი. თქვენ არ ვარჯიშავ? მე ჩემი სავარჯიშო, დავამთავრე უკვე საათი. თუ საუზმოთ დილით? იცი რა, მე პერმანენტულ დიეტაზე ვარ ხოლმე რა ძირითადად რა, იმიტომ რომ თუ რაღაცა წონას გადავწდი, მე ვცდილობ თეონა, მე არაფერს არ ვცდილობ რაღაცა. ამიტომ ნუ საუზმობ რაღაც შეზღუდული რაღაცები, ზოგი დღეები არის, როცა ისე ვქრა თავისუფალი დღეები მაქვს და საუზმობ კიდევაც, ლანჩაობ კიდევაც, სადილობ კიდევაც, სამხრობ კიდევაც, ვახშმის კიდევაც და ღამეს ჩამხვალ. აი რატო ვადიეტებ? როგორი კულინარია თეონა? ეხა ამ ბოლოს იშვიათად აკეთებ საჭმელს, მაგრამ უცხოეთში რო ცხოვრობდით სხვა გზა არ მქონდა? არ მქონდა და სხვა ჯორის კარგად იმას ქნა, კარგად გაიზარდა ამ საქმეში და რა გამოსდიოდა ყოველ ფერი სხვათაშორის. ეხა აღარ ვიცი ესე რეგულარულად, მაგრამ ეხა გემრიელ საქმეში ხო, მაგრამ აი დიეტაზე როცა ხარ, კი კი დამოწერები და შენ ზოლაბარო, შენ თვითონ შენ ზღვარი ლაბარო გახსენებ რო თქვა, ლაბარო შენ ჩემზე ილაბარო. აი საქმეები შეიძლება იცის გემოს? აუ მე რაც მინდოდა მე თქვა არ მაცადე დიეტაზეც რო არის, სულ წუწუნებს იმაზე, ნუ ამ დიეტაშიც რაღაცა ხო შედის და სულ წუწუნებს იმაზე, რომ ეს არის ძალიან უგემური, რასაც ჭამს და მშრალი და საშინელი და ასე შემდეგ და თუ აი ამ დიეტურსაც ხო უნდა მომზადება, თუ ვუმზადებ მე მაინც რაღაცნაირად ისე ვახერხებ, რომ იყოს გემრიელი. მშრალია, შეიძლება აბაზანაში ჩაწვდი. ეს რა არ იქნება? ისეც ვინც დიეტას უჩივს სიმშრალეს. აა ესეთი კარგი რჩება, ჩაწეკით აბაზანაში. აბაზანაში და გააღეთ. ხალხი მოგეჩენება შრალი. ცოტა კაცმა. ჩვენ ეგრე არ ვაკეთებთ ეს ხუმრობა. გეცვეს ახლა ესე არის, ამა ჩაწვე აბაზანაში. აა ჩაწმული რა ჩაწვე. სულაც ახალი ნიშნა. ისე მაიკა რაღაც ჯოპანცები გეთამები რა გეცვეს. და შენ თუ საუბრობ დილაობი? ხო, აი ესე ვამბობ ხოლმე ხანდახან, აი დაუშვათ დეიჩე მიმკითხავს ხოლმე, დღეს ჭამე რამ? ამ დილაუთენია რა უნდა მეჭამე და 5 საათია და დილაუთენია როგორ არის? ანუ აი ჭამა მართლა აი საღამოს და ერთხელ. ეს რა არის? ეს არის ჩემი დიდი დუხსუნამო. რა თქმა უნდა, არ ფუნქციონირებს, რომ აქ რო შემოდიხარ, რადგან აქ შუშა, რაღაც წარმოვიდგინე, რომ დიდი სუნამო უნდა გამოჩდეს და ბოლბოლ იშოვეს. და დეკორის საკითხი. ო, დეკორია. ოთახის ინტერიერზე ვინიზრუნა? პრინციპში სახლზე ჩემთან ერთად იზრუნა სამმა სხვადასხვა ადამიანმა. ნუ პირველ ეტაპზე ვინ საჭირო იყო იმან, მეორე ეტაპზე მან ჩაჭყონია მეხმარებოდა ძალიან, მესამე ეტაპზე აი უკვე სულ აი წრულწრული რაღაცები, პატარა დეტალები რო იყო დარჩენილი, სალომე გოგიტიძე მეხმარებოდა. მე ხა ისე მახე ყველა ქალის მოცნებაში შევაბი. კარა და სადაც აი ესე ნუ პირდაპირ გახსნილოთ ყველაფერს, რო ხედავდა არ ფსდებნა რო ეს ნაწილი მამაკაცის არის, რეზისი კი ბატონო, აქეთა ნაწილი არის ჩემი. მაკიაჟი ჩემ თონიკეთ? კი, საერთოდ ძლიერ მაკიაჟს არ ვმარობ, ნუ დანიშვიათაც თითქმის არა და ამიტომ რასაც მე თვითონ ვახერხებ, მე თვითონ ვიკეთებ. მე ვიჯდები სახლის და სპორტულ ტანსაცმელზე საერთოდ, მაგრამ რა თქმა უნდა ქუჩაში ესე სულ არ დავდივარ, იმიტომ რომ დღის განმავლობაში მიწევს ხარჩე ხო და ხან ისედაც მე გარგავს. აი ეს კაბა მიყვარს ძალიან. აქ მნიშვნელობა რაღაცა ეს განსაკუთრებული ბრენდი თუ არის, რომელიც ძალიან მიყვარს? არა ხო? არა, არანაირი, უბრალოდ ბრენდი ესე ვთქვათ მიყვარს, იმიტომ რომ ყოველთვის არის ხარჯი. ამის ყველაფერი მიყვარს, გიჟდები ხო? აქსესუარები, ტანსაცმელი, ფასაცმელი.
შანელის შექმნა მიყვარს ძალიან. უკვე ფაქტიურად გამიფუჭდა, მაგრამ ვერ გადავაგდებ, იმიტომ რომ ძალიან მაგრამ მიყვარს. როგორი ჟანრის ფილმები მოგწონს? Ну, ძირითადად მელოდრამები, რუსულ ფილმებზე ვგიჟდები. ნახატები. ნახატები? შეგროვებ? Ну, ხო, თუ ქვია ამას შეგროვება, კი, ეხა არ არის დიდი რაოდენობით, აი ეს ძალიან მომწონს ის ჩიტი, ეს არის ჟანრი ლოლაშვილი. ამით თეონა თავართქილაძის დილა ამთავრდება. ჩვენ ცოტა ხნით დაგემსვდობებით, არაჩვეულებრივი ხედით დავტვებით აივანზე, ცოტა ხანში შემოგიერთდებით და გავაგრძელებთ დილას თეონა თავართქილაძესთან ერთად.